საქართველოს ბანკი ექსკლუზიურად გთავაზობთ American Express-ის წევრობას. American Express-ის წევრობით თქვენ ექსკლუზიურად ისარგებლებთ Select's ბონუს პროგრამით, რომელიც საშუალებას მოგცემთ მიიღოთ სავაჭრო და მომსახურების ობიექტებში ექსკლუზიური ფასდაკლებები და საჩუქრები. ჯერ კიდევ არ ხართ American Express-ის წევრი? დარეკეთ ნომერზე 2-454-300 ან მობრძანდით ჩვენს ნებისმიერ სერვის ცენტრში. აირჩიეთ თქვენი ბარათი და დღესვე შეავსეთ American Express-ის წევრობის განაცხადი. საქართველოს ბანკი.